პრემიერ-მინისტრი თბილისში ღვინის მუზეუმის დაარსების ინიციატივით გამოდის. ირაკლი ღარიბაშვილის აზრით ასევე უნდა აღინიშნოს ოქტომბრის ბოლო კვირას ღვინის დღე. ეს ინიციატივა პრემიერმა ქართული ვაზის და ღვინის კულტურის პროექტის კვლევის პრეზენტაციაზე გააჟღერა. პროექტის ფარგლებში მოხდება ქართული ვაზისა და ღვინის საფუძვლიანი კვლევა, არქეოლოგიური მასალის ბიოქიმიური ტესტირება და ნიადაგურ კლიმატური კვლევები. ირაკლი ღარიბაშვილი ამბობს, რომ ეს ყველაფერი ქართული ღვინის პოპულარიზაციისთვის გაკეთება და მთავრობის პრიორიტეტი 2014 წელს სწორედ ეს იქნება. მინდა შემოგთავაზოთ ახალი ინიციატივა, რომ თბილისში ღვინის მუზეუმი შეიქმნას. ეს უნდა გახდეს ერთგვარი ცენტრი, რომელშიც თამოყრილი იქნება ქართული ღვინის მთელი ისტორია. ამჯერა რომ ამ მუზეუმს არ მოაკლდება არც ქართველი და არც უცხოელი ნახველი. ამიტომ მე მინდა ვთხოვო ღვინის აგენტოს, რაც შეიძლება სწრაფად დაიწყოს მუშაობა მუზეუმის პროექტზე. ამ პროექტის ფარგლებში მოხდება მეცნიერული კვლევა, აღმოჩენილი ციფრის არქეოლოგიური აღმოჩენების შედეგად ნაშრომი მასალის, რომელსაც უნდა დაადასტუროს, თუ რამდენი წელია, რამდენი საუკუნეა საქართველოში ხდება ღვინის ტექნიკური წარმოება. 21 საუკუნის ტექნოლოგიები ჩვენ გვინდა დავადგინოთ, თუ როგორ მოხდა ქართული ვაზის წარმოშობა და როგორ განვითარდა ისტორიის სხვადასხვა ეტაპზე.